გამარჯობა, დღეს 19 ივნისია. წარმოგიდგენთ 10 ყველაზე ცნობილ ადამიანს, რომელიც ამ დღეს დაიბადა. 1978 წლის 19 ივნისს დაიბადა გერმანელი ყოფილი კალათბურთელი დირკ ნოვიცკი. ის მიიჩნევა NBA-ის ისტორიაში ერთ-ერთ უდიდეს უცხოელ მოთამაშედ და ყველა დროის ერთ-ერთ საუკეთესო მძიმე ფორვარდად. ის არის რეკორდსმენი კალათბურთელი ერთ კლუბში გატარებული წლების რაოდენობით. მან მთელი თავისი 21წლიანი ამერიკული კარიერა გაატარა NBA-ის გუნდ დალას მავერიქსში. 2011 წელს ის გახდა NBA-ის ჩემპიონი. 1985 წლის 19 ივნისს დაიბადა არგენტინელი ფეხბურთელი ხოსე სოსა. 2004 წლის 19 ივნისს დაიბადა ინგლისელი მსახიობი მილი გიბსონი. 1999 წლის 19 ივნისს დაიბადა ამერიკელი კალათბურთელი ჯორდან პული. 2022 წელს ის გახდა NBA-ის ჩემპიონი Golden State Warriors-თან ერთად. 1979 წლის 19 ივნისს დაიბადა ბრაზილიელი ყოფილი ფეხბურთელი და მწვრთნელი ხოსე კლებერსონი. 1986 წლის 19 ივნისს დაიბადა ამერიკელი ყოფილი კალათბურთელი მარვინ ვილიამსი. 1978 წლის 19 ივნისს დაიბადა ამერიკელი მსახიობი ზოი სალდანა. 1975 წლის 19 ივნისს დაიბადა ინგლისელი მსახიობი ჰიუ დენსი. 1964 წლის 19 ივნისს დაიბადა ბრიტანელი პოლიტიკოსი და მწერალი, გაერთიანებული სამეფოს ყოფილი პრემიერ-მინისტრი ბორის ჯონსონი. 1971 წლის 19 ივნისს დაიბადა ესპანელი ყოფილი ფეხბურთელი ხოსე ამავისკა. კარიერის საუკეთესო წლებში ის თამაშობდა მადრიდის რეალში, სადაც მოიგო რამდენიმე ტიტული, მათ შორის ესპანეთის სუპერთასი, ორჯერ ესპანეთის ჩემპიონატი და ორჯერ UEFA-ს ჩემპიონთა ლიგა. დააკომენტარე შენ რომელი ცნობილი ადამიანი იცი, რომელიც ამ დღეს არის დაბადებული.